დღეს კიდევ უფრო შორს წავიდა მეცნიერება და საუბრობენ იმაზე, რომ ვინ მინდა ვიყო, შეიძლება ეს უფრო მნიშვნელოვანი იყოს, ვიდრე ვინც მგონია, რომ ვარ. მშრე მესკენ სავალცაზე ძალიან ბევრია. პირველი, რა ვიცი, ნაბიჯი ალბათ არის ის ჩვენი გარემოცვა, მერე მოდის ჩვენი ქცევა, მერე მოდის ჩვენი უნარები, მერე მოდის ჩვენი ღირებულებები, რწმენა წარმოდგენები, რისი გვჯერა და მერე მივდივართ სადღაც იქამდე, ვინ ვართ სინამდვილეში და იმის ზემოთ კიდე მისიაა, რისთვის მოვედით, ასე ვთქვათ, ამ სამყაროში, რა მოვიტანეთ ამ სამყაროში და ეს პროცესი მოკლედ უსასრულო არის და მთელი ჩვენი ცხოვრების გზაც პრინციპში მემდე, ანუ საკუთარ თავამდე მისასვლელი გზა, ამიტომ აი ეს საკუთარ თავზე საუბარი, ვინ ვარ მე, როგორ ვსაუბრობ საკუთარ თავთან, საკუთარ თავზე, არის ის, რაც ქმნის ჩვენ ცხოვრებას და არის ყველაზე მნიშვნელოვანი. მზად ხარ დააკვირდე და შეცვალო ხედვის წერტილი. გადახედო საკუთარ ცოდნას და წარმოდგენებს. მზად ხარ შეხვდე საკუთარ თავს? მაშინ ესაუბრე მეს. ოთხშაბათობით ქალების რადიოს ეთერში. საღამოს 6-ზე. ეკატერინე ამირეჯიბთან ერთად.